მოგესალმებით, დღევანდელ ვიდეოში გაჩვენებთ სამ მოძრაობას, რომელიც დაგეხმარებათ ქვედა პრესის გამოკვეთაში. ოღონდ, პირველ რიგში ის მინდა რომ გაითვალისწინოთ, რომ თუ თქვენ ეს მონაკვეთი ცხიმით გაქვთ დაფარული, არანაირად არ გამოგიჩნდებათ ქვედა პრესი, ამიტომ ჯერ კვებას და ვარჯიშს მიხედეთ, გამოშლით და მე უყურეთ ამ ვიდეოს. პირველი ვარჯიში იქნება ფეხების ატანა ზემოთ ბოლომდე. აქ ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც უნდა გაითვალისწინოთ, არის ის, რომ ამ მონაკვეთში არ აკეთოთ მოძრაობა. ქვევიდან, აი დაახლოებით აქამდე, არის მარტო ფეხები. აი ზუსტად აქედან ზევით რომ ავიტან, როდესაც თქვენ საჯდომი აიწეო ზევით და ჩვენი მუხლები მოამკერდამდე, მაშინ მუშაობს ყველაზე მეტად ქვედა პრესი, ამიტომ შეიძლება რომ მოძრაობა შეძლოთ ეს. ანუ დაიგებით, აწევთ ფეხს ბოლომდე, ნელა ჩამოუშვებთ, აი აქამდე და ისე. აქ პაუზა, ჩამოდიგოთ. ბოლომდე ისე რომ არ ჩამოიდეთ. რადგან ეს მოძრაობა შედარებით რთულია, გირჩევთ რომ თქვენ ვარჯიში ამით დაიწყოთ. კიდევ ერთხელ გაჩვენებთ ტექნიკას. თავარია, ხელები მე მირჩენია შეიძლება მოკიდოთ ხოლმე, იმიტომ რომ ასე მოკიდებულად შეიძლება უკვე ხარის პრობლემა გაგიჩინოთ. შესაბამისად, დაეკიდეთ ეს. კიდევ ერთხელ გაჩვენებთ. ჩაისუნთქეთ. პირველ გამოვიდა ქვედა ბოლომდე. ოპაუზეთ აქ. კარგი, გადავიდეთ მეორე მოძრაობაზე. ეს ჩამონათვალი იქნება სირთულეების მიხედვით. პირველი, რაც გაჩვენეთ, იყო ყველაზე რთული, ეს არის სირთულით მეორე. მესამე შედარებით მარტივია, მაგრამ მაინც ეფექტური. ესე იგი, დაწყეთ. ესეთი სკამი უნდა იყოს, რა თქმა უნდა, დარბაზში დაწყებული ვარ გაქვთ. ხელებს კიდევ აქ და აქაც იგივე პრინციპია, მთავარია, აი ეს საჯდომი აიწიოს და ფეხები მოიტანოთ ყველთან. აუდიოთ ბოლომდე. ჩაღოროს თქვენ. ეს არის ერთი ვარიანტი, მეორე ვარიანტი არის პირდაპირ ამოტანა. ეს. ორივე ძალიან ეფექტურია. თავარია ფეხი ბოლომდე ქვით არ ჩაიდავთ ეს. აქედან მარტო ფეხები ვარჩიშობს, აი ეს მონაკვეთი მითვლის. ამიტომ მოკიდეთ ხელი, ჩაისუნთქეთ. მე ესე ვუშვებით. ზევით ახსოვსთან, თელიზავი, თელიზავი დაჭმეთ პრესი და ბოლომდე გამოუშვით ჰაერ. აი, ტელევიზორის მესამე ვარდიზე, დაჭიდოთ ბენჩი და ესეთი ბურთი. გასაკეთებს გაჭვით. ფეხები, ხელები უნდა დაალაგოთ აქ. ფეხები ბურთზე რა თქმა უნდა, აი ესე. შემდეგ გავწეროთ კარგად. მოგვიქვს წინა ჭიმავს პრესი. ძალიან კარგი ვარდიშია ეს. თან სტაბილიზაციაში გეხმარებით. ზევი ამოტანისას გამოუშვით ჰაერი და დაჭრეთ პრესი. ამდენად ძლიერ შეკუმშვას გზნობ. მთლიან პრესში მიხვეწ ქვევით, ქვედა მონაკვეთში აი აქ და მინდა ისიც ვახსენო რომ ეს ძალიან ესე სასარგებლო ვარჯიში და მოძრაობა დამწყებთათვის, რადგან თუ თქვენ ის ორი მოძრაობა გიჭირთ, შეგიძლიათ ამით დაიწყოთ. ძალიან მოგემატებათ, შემდეგ გადავხოთ იმასაც. ამასთან ერთად სტაბილიზაციაშიც გეხმარებათ ეს ფეხების და ხელების, ამიტომ აუცილებლად სცადეთ. გავუშვით ფრთებს, გავჭმართ პრესს. ა, ხო, დღეს ისუ ეს არის. აუცილებლად მიაქციეთ ყურადღება იმას, რომ ეს ვარჯიში კვირაში მინიმუმ 3ჯერ მაინც გავაკეთოთ. თუ გინდათ რომ ქვედა პრესი კარგად გამოგიჩნდეთ. ამასთან ერთად დაიწავით კვება ისე, რომ ზემეთა ცხიმიანი და ტკბილი რაღაცები არ მიიწოთ ხშირად. როგორც კი თქვენ 11-10% სხეულის ცხიმს ჩამოცდებით, პრესი ძალიან კარგად დაგეტყობით. მადლობა ყურადღებისთვის. იმედია მოგეწონათ ეს ვარჯიშები, ძალიან მოგეწონებათ და თქვენ სასურველ შედეგს ნახავთ. გიხელთ შემდეგ ვიდეოში, ახლა მე გავუშვით ფრთებს და გავფრინდები.